მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩვენ ისე ვხვდებით ერთმანეთს, ეს არის მე-6 გაკვეთილი. წინა გაკვეთილებს თუ გავიხსენებთ, ჩვენ ვისწავლეთ წინა გაკვეთილებზე ინტერვალები, აგრეთვე ტონები, ნახევარტონები, გამა, ტონალობა, ვისწავლეთ დო მაჟორი და ლა მინორი, ვისწავლეთ ბგერების ხასიათები, მაჟორული და მინორული ბგერები, რომელია მაჟორული, რომელია მინორული და ეხლა მოდით უცბად გავიმეოროთ ეს ყველაფერი. მაჟორული გამა, მინორული გამა. რომელი გამა არის, რომელსაც არც ერთი ნიშანი არ აქვს? დო მაჟორი. დო მაჟორს არც ერთი ნიშანი არ აქვს. ნიშანი რას ნიშნავს? ფა ძიეზი, მი ბემოლი, სოლ ბემოლი. ხო ხვდებით, აი ესეთი ნიშნები დო მაჟორს არ აქვს. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ ნოტების წიგნიდან ასეთ მაგალითს. აი ნახეთ, აი ესე გამოიყურება გამა. თუ ესე გაჩვენოთ, ვიოლინო ესე. აი ვიოლინოს გასაღებში. ეს არის დო მაჟორი. დო მაჟორი, გამა. მაღალი ბგერებისათვის საჭიროა ვიოლინოს გასაღები. ესე იგი, ნახეთ, ეს არის სანოტო სისტემა. უკვე უნდა ვისწავლოთ. ჩვეულებრივად რვეულში ხო ვწერთ ჩვენ, რვეულში, რომელიც არის მაგალითად მათემატიკისთვის, ქართულისთვის არის ცალხაზიანი, მათემატიკისთვის არის უჯრებიანი რვეული, ხოლო სანოტო ნოტების დასაწერად გვაქვს აი ასეთი რვეული. აი ესეთია სანოტო რვეული, აი ესეთი ზოლებია. ნახეთ, 5 ხაზი ერთად, 5 ხაზი. ზედა ხაზზე მარჯვენა ხელი უკრავს, ქვედა ხაზზე მარცხენა ხელი უკრავს. შეიძინეთ ასეთი რვეულები დაგჭირდებათ. ვისაც სწავლა უნდა მუსიკის. ხო, შემდეგ აქ კიდევ რა შეიძლება გაჩვენოთ? აი დო, რე, მი, ფა, სოლ, ლა, სი. 7 ბგერისგან შედგება. ყოველი მერვე ბგერა არის ახალი ოქტავის დასაწყისი. არის თითო ოქტავაში 5 შავი კლავიში და 7 თეთრი კლავიში. დაჯგუფებულია ეს შავი კლავიშები 3 ერთად და 2 ცალკე. რა არის აქ? ხო, ჯეჯირობით. აქ ისეთი არის ახლა. შემდეგ გავაგრძელოთ ახლა. წინა გაკვეთილზე ჩვენ ვისწავლეთ ინტერვალები. სეკუნდა შედგება დიდი ტონისგან და აგრეთვე სეკუნდა შედგება პატარა ტონისგანაც. სეკუნდა შეიძლება იყოს პატარა, შეიძლება იყოს დიდი. ვისწავლეთ აგრეთვე ტერცია. ტერცია არის ინტერვალი, პირველსა და მესამე ბგერას შორის ინტერვალს ქვია ტერცია და შედგება 1/9 ტონისგან. ტონი და ნახევარი ტონი, ანუ 1/9 ტონი. ტერცია შეიძლება ავაგოთ ოქტავის სხვადასხვა ბგერიდან. დო და მი მაგალითად. დო, მი. გამოვიდა ტერცია. რედან ავაგოთ რე, ფა, რა თქმა უნდა, რე, ფა. მიდან ავაგოთ სამე ბგერიდან ავაგოთ ტერცია. აი ეს არის. ესე იგი, 1/9 ტონისგან შედგება ტერცია. ფადან ავაგოთ ტერცია, ფა, ლა. ჩემთან ერთად გაიმეორეთ. სოლდან ავაგოთ ტერცია. ლადან. შემდეგ უკან დავუბრუნდეთ. ჩვენ ვისწავლეთ აგრეთვე კვარტატს. კვარტა, რომელიც შედგება 2/9 ტონისგან. ტონი, ნახევარი ტონი. პირველსა და მეოთხე ბგერას შორის ინტერვალს ქვია კვარტა.
კვარტა შეიძლება იყოს წმინდა კვარტა, შეიძლება იყოს გადიდებული კვარტა, შეიძლება იყოს შემცირებული კვარტა. მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ ვისწავლოთ, მოდით, ჩვეულებრივი წმინდა კვარტა. წმინდა კვარტა, ესე იგი, მოდით ავაგოთ სხვადასხვა ბგერიდან. დოდან გადავთვალოთ მეოთხე ბგერა 1, 2, 3, 4. ესე იგი, პირველსა და მეოთხე ბგერას შორის ინტერვალს ქვია კვარტა. დოდან ავაგოთ, რედან ავაგოთ ეხლა, რედან ავაგოთ წმინდა კვარტა. მიდან ავაგოთ. ეს არის გამონაკლისი შემთხვევა, როცა წმინდა კვარტა უწევს სი ბემოლზე. გადიდებული კვარტა არის უკვე სი. ხო ხვდებით, იმიტომ რომ ირღვევა, ნახეთ, ამ საფეხურებზე თუ შედგება კვარტა ტონი ნახევარი ტონისგან, ფადან თუ ამას ავიღებთ, მაშინ 2 დიდი ტონი იქნება და ესე არ გამოვა, ხო? ამიტომ ფადან ითხოვს ინტერვალი სი ბემოლს. ამან არ დაგაბნიოთ, ეს როგორც გამონაკლისი. ესე იგი, დო, ფა, რე, სოლ, მი, ლა, ფა, სი, სოლ, დო, ლა, რე, სი, მი. აი ეს არის კვარტა. როგორ დავიმახსოვროთ? იცით, წმინდა კვარტა როგორია, იცით, აი, როგორც რაღაცა ჰიმნივით, თითქოს ჰიმნი იწყება. აი შეგიძლიათ ასე დაიმახსოვროთ ეს ინტერვალი. როგორც აი რომ მოუწოდებს მებრძოლს ბრძოლისკენ, რაღაცა ყოჩაღია, გესმით, ყოჩაღი ინტერვალია, ნახეთ. აბა ტერციაზე ვნახოთ. ნახეთ, აქ არის ტერცია და კვარტაც. კვარტა და ტერცია, ხო ხვდებით, ნახეთ? აქ მე მხოლოდ ვუყენებ მარცხენა ხელს, როგორც აკომპანიმენტი, როგორც ჟღერადობის გასამრავალფეროვნებელი. შემდეგ დარწმუნებული ვარ, ერთი სული გაქვთ, როდის ისწავლით მარცხენა ხელის აკომპანიმენტს, როდის შეძლებთ, აი ერთი სული გაქვთ, რომ თქვენი ინტერპრეტაციით, თქვენი იმპროვიზაციით დაუკრათ რაღაცა. ამას ყველაფერს სჭირდება მცირე დრო, ჩემო მეგობრებო, მომყევით და თავის დროზე ყველაფერი იქნება. ესე იგი, ჩვენ ვისწავლეთ სეკუნდა, ტერცია, კვარტა, ეხლა კვინტა ვნახოთ. კვინტა ავაგოთ ეხლა დოდან. დო, სოლ, რე, ლა, მი, სი, ფა, დო, სოლ, რე, ლა, მი, სი, ფა. მცირე კვინტა. დო, სოლ. ნახეთ, დაიმახსოვრეთ ასე. კვინტა შედგება პირველსა და მეხუთე ბგერას შორის ინტერვალს ქვია კვინტა. შედგება დიდი ტონი, ნახევარი ტონი და დიდი ტონი. ანუ შედგება, ნახეთ, 3 დიდი ტონისგან და ნახევარი ტონისგან. ტონი, ნახევარი ტონი და დიდი ტონი. შეგიძლიათ ასეც დაიმახსოვროთ, ნახეთ, ტერციას პლუს ტერცია მივიღებთ კვინტას. ტერციას პლუს ტერციას მივიღებთ კვინტას. კვინტაში შედის 2 ტერცია. ტერცია და ტერცია. გამოვიდა კვინტა. ასევე რედან ავაგოთ აბა კვინტა. ტერციას პლუს ტერცია მივიღეთ კვინტა. მიდან ავაგოთ კვინტა. მი,
გადავთვალოთ ახლა 1 2 3 4 5 ფადან ავაგოთ ფა სოლ ლა სი დო სოლდან ავაგოთ ლიადან ავაგოთ სიდან ავაგოთ მივედით აქ დო შემდეგ გადავიდეთ ესე იგი ნახეთ ვისწავლეთ სეკუნდა ვისწავლეთ ტერცია ვისწავლეთ კვარტა აი კვარტაზე კვარტა აი ასეთნაირად უნდა და რაღაცა აი ჰიმნის მოწოდების და რაღაც აღმაფრენის და რაღაც ესეთ საზეიმო ჟღერადობა აქვს კვარტას ასეთნაირად ყური დაიმახსოვრებს უფრო ადვილად აი წარმოიდგინეთ რომ საყვირში რომ ჩაბერავს ადამიანი საყვირში ტუტუ და რო აღვიძებს ყველას კვინტა უფრო დამშვიდებულია კვინტა თითქოს მოლაპარაკია რაღაცნაირად რაღაცის თქმა უნდა შემდეგ გადავიდეთ სექსტა სექსტა პირველსა და მეექვსე ბგერას შორის ინტერვალს ქვია სექსტა სექსტა შედგება 2 ინტერვალისგან კვარტა და ტერცია შეგიძლიათ ტერცია და კვარტა აიღოთ შეგიძლიათ კვარტა და ტერცია აიღოთ ყველა ვარიანტში მიიღებთ სექსტას შევქმენით უცბად აი მიყურეთ ჩემო კარგებო ვისაც გინდათ რომ უცბად ისწავლოთ დაკვრა ნახეთ დო და ლა ხომ ავიღე ხო სექსტა ინტერვალი სექსტა პირველსა და მეექვსე ბგერას შორის ინტერვალი არის სექსტა ავიღეთ დო და ლა და ეხლა რა ვშვებით მარცხენა ხელში ფა მივუსადაგე ფა აკორდი ფა რატომ ფა იმიტომ რომ ნახეთ იმიტომ რომ ამაშიც შედის ფა ეს ხო შედგება კვარტისა და ტერციისაგან რომ შედგება ფა აქ არის აქაც ფა უნდა აიღო, მაშინ იმისათვის რომ ჰარმონიულად იჟღეროს, ხო? აქ არ შედის მაგალითად რე. აბა ვნახოთ რე ავიღოთ როგორ იჟღერებს. პრინციპში რაღაცა მომენტში ეს ჟღერადობაც კარგია. მოდით ახლა სხვა ბგერა ავიღოთ. სხვა მაგალითად, აბა ეს მი. აი ესეც საინტერესო რაღაცა მომენტში ესეც გამოგვადგება, ხო? აი ესე სინჯეთ, მოსინჯეთ ჟღერადობა, მიუყენეთ სხვადასხვა ბგერები. აქ მხოლოდ მოდით ჯერჯერობით აქ აკორდებით იმუშავეთ. ერთი და იგივე ბგერა აიღეთ მარცხენა ხელში. მი, ფა, ფა. სოლ, სოლ, თუ გინდათ მარტო ერთი ბგერა. ნახეთ. აი ასეთნაირად იმუშავეთ. ესე იგი, დავალებას გაძლეთ ასეთნაირად. სექსტა იყოს აქ კიდე მიუსადაგეთ რამე ბგერე, ნებისმიერი ბგერა ქვედა მცირე ოქტავიდან. ეს იყოს პირველ ოქტავაში იმუშავეთ ჯერჯერობით. მერე ცოტა გადაადგილეთ ახლა ეს სხვა სექსტა აიღეთ ახლა რე და სი, მაგალითად სი. სი შედგება წმინდა კვარტისა და ტერციისაგან. ანუ ეს ხო? შესაბამისად მარცხენა ხელშიც რაღაც ეს ბგერები უნდა ავიღოთ. სი, სოლ, რე. რომ შედგეს ჰარმონია, ნახეთ.
ჩვენ უკვე ვიცით, ტერციაც ვიცით, კვარტაც ვიცით, კვინტაც ვიცით, სექსტა დღეს ვისწავლეთ. უკვე რაღაცა გამოვიდა, ხო ხვდებით? გადაახვიეთ, გადმოახვიეთ ვიდეო, დააკვირდით თითებს, მე მგონი ძალიან კარგად ჩანს. შეგიძლიათ ასეთნაირად ივარჯიშოთ, ყურიც მიეჩვევა, თვალიც მიეჩვევა, ხედველობითი მეხსიერებაც ჩაერთვება და სმენითი მეხსიერებაც და ასე ნელა ისწავლით დაკვრას. ეხლა მე უნდა გასწავლოთ თქვენ, ესე იგი დღეს ვისწავლეთ, დავამატეთ კვინტა და სექსტა. მოდით ვისწავლოთ სეპტიმაც, ხო? სეპტიმაც ვისწავლოთ. სეპტიმა ეს არის პირველსა და მეშვიდე ბგერას შორის ინტერვალს, ქვია სეპტიმა. ანუ ნახეთ, ხო იყო სეკუნდა. პირველი მეორე. ტერცია, პირველი მესამე საფეხური. კვარტა, პირველი მეოთხე საფეხური, ეს არის კვარტა. პირველი მეხუთე საფეხური რა ქვია? კვინტა. კვინტა, რომელშიც ორი ტერცია მოთავსებული, ხო? მერე სექსტა. სექსტა, რომელშიც ორი ინტერვალია მოთავსებული, კვარტა და ტერცია, ან პირიქით ტერცია და კვარტა. ან ესე. შემდეგ სეპტიმა. აი, ეს არის სეპტიმა, რომელიც არის მერყევი ბგერებისგან შედგება, გესმით? მერყევი, რას ნიშნავს მერყევი? აუცილებლად ითხოვს რაღაცა გადაწყვეტას, დამშვიდებას, დაწყნარებას, ხო? მიზიდულობით სი მიდის დოსკენ, ფა მიდის მისკენ, ლა მიდის სოლისკენ. ანუ შესაბამისად ნახეთ რა ხდება. მაგრამ ეხლა გასავლოთ ესეც. არის მთავარი ბგერები. მთავარი. არის ესეთი მთავარი სამი ბგერა. დო, ფა, სოლ. პირველი საფეხური, მეოთხე საფეხური, მეხუთე საფეხური. დო, მი, სოლ, ფა, ლა, დო, სოლ, სი, რე, დო, მი, სოლ. და არის ამათი შებრუნებები. დო, მი, სოლ, დო, სოლ, დო, მი. შემდეგ ფა, ლა, დო, ლა, დო, ფა, ლა. ამ შებრუნებებს შემდეგ გაკვეთილზე გასწავლეთ. ასე რომ გამოიწერეთ ჩვენი ფორტეპიანოს არხის, ფორტეპიანოს გაკვეთილები, უпростоრად ეს ჩვენი არხი გამოიწერეთ, რომ შემდეგი ვიდეოც ნახოთ ჩემო მეგობრებო, შემდეგ ვიდეოში კი ისწავლით სამხმოვანების შებრუნებებს და უფრო გავამრავალფეროვნებთ ჩვენს დაკვრას, ჩვენს ხელების მოძრაობას და შესაბამისად მეტი პრაქტიკაც გექნებათ. ხედველობითი და სმენითი მეხსიერება. აი, ნუ რაღაც ამდაგვარად შეგვიძლია ჩვენ სეპტიმაზე ავაგოთ ესეთი რაღაცა იმპროვიზაცია. ეცადეთ თქვენს თამაშში შეიძლება რაღაცა ისეთი მუსიკა, ისეთი მელოდია მოიფიქროთ, ისეთი ორიგინალური, რომელიც საერთოდ არავის არ მოუფიქრებია ჯერ. აი, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი, ჩემო მეგობრებო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, მომავალ შეხვედრამდე.